Археологиури Саганзури Симон Джанашиас сахелобис Сакартвелос эровнул музеумши. Сагамфоно дарбаши, ромелиц Михаил Саакашвилма гахсна, дамтвалиребелс шеуцлия нахос ту рогор витардебода картули окромчедлоба ძველი წელთაღრიცხვის მესამე ათასწლეულიდან ახალი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნემდე. Экспозициязе გამოტანილია окромчедлобис 600-ზე მეტი ნიმუში, ძირითადად ოქროსა და ვერცხლის სამკაულები. Მას შემდეგ, რაც გამოფენა საქართველოს პრეზიდენტმა დატოვა, экспозициязе საქართველოსში მყოფი ამერიკელი კონგრესმენებიც მივიდნენ. Тарикабули, то ли тарицхвис, мы сами атаслеули дан мополебули, а халит атарицхвис мы отхасаугуне. Амори шенобис гахсна ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი ხალხისთვის. Ჩემი აზრით ქართველებმა ამით მომავლის ისტორია შექმნეს და ამ ხალხისგან კიდევ უფრო ბევრ გასაოცარ რამეს ველოდებით.